მეექვსე კლასში ვიყავი პირველად მასწავლებელმა პრეზენტაციის გაკეთება რო დამავალა. ხეების სახეობებზე ვაკეთებდით მთელი კლასი და მეწილად მუხდა პალმა. Და რადგან მაშინ არც ინტერნეტი მქონდა და არც კომპიუტერი, გადავწყვიტე რომ ინფორმაციის მოსაძიებლად წავსულიყავი ინტერნეტ კაფეში, სადაც ძალიან ბევრი თინეიჯერი იყრიდა ხოლმე მაშინ თავს. Შევედი საკმაოდ აღელვებული, იმიტომ რომ საერთოდ არ ვიცოდი როგორ უნდა მეხმარა ეს მოწყობილობა. მაგრამ ჩემ და გასაკვირად საკმაოდ მარტივად მოუძებნე საძიებოველი, ჩავწერე პალმა და ამომიგდო საიტი palm.gr. ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ ესე მარტივად შევძლებდი ინფორმაციის მოძიებას პალმებზე. გადავედი და დამხვდა უამრავი პორნოგრაფიული და ვიდეო და ფოტო მასალა. ზუსტად არ ვიცოდი მაში რას ვუყურებდი. რაღაც ძალიან ბევრი შიშველი ადამიანი საკმაოდ უხეშად ექცეოდნენ ერთმანეთს. მახსოვს რომ ძალიან შემრცხვა. იმდენად რომ ის ჩემი ერთ საათში გადახდილი ერთი ლარი სულ დამავიწყდა და გამოვიქეცი ინტერნეტ კაფიდან. ხადია პალმებზე ინფორმაცია არ მქონდა, მაგრამ მქონდა რაღაცა ახალი ინფორმაცია, რომელიც არ ვიცოდი რაში უნდა გამომეყენებინა. და მე რა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დამიმახინჯა ამ ინფორმაციამ ორ ადამიანს შორის ურთიერთობის შესახებ წარმოდგენა. ეს იყო ჩემი პირველი სქესობრივი გამოცდილება, რომელიც საკმაოდ არასასიამოვნო იყო ჩემთვის. ალბათ რამე პატარა ინფორმაცია სულ მცირედი მაინც რო ცოდნოდა ამასახში, იმის აღქმას მაინც მოახერხებდი, რომ ეს ყველაფერი არის დადგმული კამერების წინ სპეციალურად. და რეალურ ცხოვრებაში არ არის აუცილებელი, რომ ვიღაცა ესე უხეშად მოგექცეს. აი, თინეიჯერობის ასაკში უკვე ძალიან ბევრი კითხვები რო გვიჩნდება ხოლმე. განსაკუთრებით ის თემებზე, რომლებიცაც მშობლები და უფროსები არ გველაპარაკებიან, მაგრამ კაცმა არ იცის რატო. მე პირადად ჩემს მეგობრებთან და კლასელებთან ერთად განვიხილავდი ჩუმად და ჩურჩულით ამ თემებს. ყველას ჩვენი პასუხები გვქონდა ძალიან ბევრი, ზოგმა ინტერნეტში ვნახეთ რაღაცები, ზოგმა ტელევიზორში, ზოგმა უფროსების ლაპარაკს მოუკარით თვალი. და ძალიან ბევრი პასუხი გვქონდა, ვირეოდით და ერთ სწორ პასუხამდე ვერასდროს ვერ მივდიოდით ხოლმე. კითხვები იყო ძირითადად ესეთი. როგორ გავჩნდით, როგორ ჩავისახეთ, საერთოდ რანაირად ხდება ეს ყველაფერი, რა არის ეს რომანტიკა ვნება, რასაც ფილმებში ვხედავთ, ან საერთოდ ყველაზე ახლოს რაც იყო, რა არის ეს მენსტრუაცია და რისთვის არის საჭირო. აი, მე რომ მენსტრუაცია მომივიდა, პირველად ვიყავი 13 წლის და უკვე მქონდა რაღაც ინფორმაცია ჩემი კლასელებისგან ნაჩურჩულარი. საკმარისი იყო იმისთვის, რომ მიუხვედრილიყავი რა მჭირს და რა მემართება. და ეგრევე გავარდი დედაჩემთან, დე, მენსტრუაცია მომივიდა. და დედაჩემს ჰქონდა იმდენად ჩემთვის ამოუხსნელი და მიუღებელი რეაქცია, ეს იყო სიხარული. იმდენად გაუხარდა, დარბოდა აქეთ-იქით, წამიყვანა აფთიაქში, საუკეთესო ხარისხის საფენები, აბები მიყიდა, ტკივილ გამაყუჩებელი, თავს მეულებოდა მოკლედ. ანუ მე კი ძალიან სიამოვნებდა ეს ყველაფერი, მაგრამ ვერ ხვდებოდი რა უხაროდა ესე ძალიან, იმიტომ რომ მე ძალიან ტკიოდა და დაწოლა მინდოდა და ცუდად ვიყავი რა. ვიფიქრე რომ რაღაცა მჭირს ალბათ ავადმყოფობა დაერთო თან ან გავცივდი და მაგიტოვარ ესე ცუდად. მაგრამ რამოდენიმე თვის მერე მივხვდი რომ ალბათ სულ ესე უნდა ვიყო რა. ესე უნდა იყოს ეს ყველაფერი და ყველა ესეა. მაგრამ მაინც ვერ ხვდებოდი რა საჭირო იყო ეს თვეში ერთხელ ამდენი ტკივილი, მოწყენილობა, ემოციური სისუსტე, ჩაწოლა და ასე შემდეგ. ეხა უკვე დიდი ვარ და ვიცი რისთვის არის საჭირო მენსტრუაცია და საერთოდ რა არის მენსტრუალური ციკლი და თქვენს გაგიზიარებთ ცოტას. ამ პროცესში არის ორი მთავარი რეპროდუქციული ჰორმონი ჩართული, ეს არის ესტროგენი და პროგესტერონი. ესტროგენი არის ჰორმონი, რომელსაც ტვინი და მთელს ორგანიზმში და სისტემაში გადააქვს ფსიქოლოგიური მესიჯები. და ეს ორი ჰორმონი პასუხისმგებელია ორსულობაზე, მენსტრუალურ ციკლზე, გარდატეხის ასაკზე, სექსუალურ დრაივზე. და ზუსტად ამ ორი ჰორმონის დაქვეითება სისხლში იწვევს ზუსტად იმას, რაც გვემართება. ვიწყენთ, ჩაწოლა გვინდა, ცუდად ვართ, ჩახუტება გვინდა, დედა გვინდა. ეს ყველაფერი ესე დაწვრილებით იქიდან ვიცი, რომ პროფესიით ვარ ფსიქოლოგი. ზე არასდროს არ მინდოდა, რომ ფსიქოთერაპევტი გამოსულიყავი და ვერასდროს ვერ წარმომედგინა ჩემი თავი, უფრო მეტად მსახიობობა მინდოდა.
მაგრამ მესამე კურსზე გადავწყვიტე ფსიქოლოგთან ვიზიტი, კონსულტაცია პირველად. Და ზუსტად იმ დღეს მივხვდი, რომ მეც მინდოდა ის ტიპი ყოფილიყავ, ვინც წინ მეჯდა. Და მალევე დავიწყე სტაჟირების გავლა. ხუთ თვეში ზუსტად დავსაქმდი იმავე ცენტრში და მყავდა ჩემი საკუთარი მომმართველები. Там პარალელურად გავდიოდი სექსოლოგიის საგანს უნივერსიტეტში, რომელმაც ხადია ძალიან ჩამიტრია. Რაც უფრო მეტ ინფორმაციას ვიღებდი ამ ყველაფერზე, უფრო და უფრო მეტად მაინტერესებდა, მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკაში გადმოტანის საშუალება არ მქონდა, იმიტომ რომ ჩემი ცენტრი არ ითვალისწინებდა ამ სახით დახმარებას მომართველების მიმართ. Მაგრამ მაინც ძალიან ძაფრი ინტერესის გამო, რამოდენიმე უწყინარი კითხვებით მაინც შემოვიფარგლებოდი, რადგან მომართველები ძირითადად იყვნენ სექსუალური შევიწროების, ემოციური და ფსიქოლოგიური, ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი ქალები. Და კითხვები იყო შემდეგი, ქონდათ თუ არა სქესობრივი განათლება, ოდესმე ქონიათ თუ არა პარტნიორთან ჯანსაღი სექსუალური ურთიერთობა, ან საერთოდ რას ნიშნავს მათთვის ჯანსაღი ურთიერთობა. Და ფიქრობდი, რომ ალბათ ქვეცნობიერში ეს ყველაფერი იმიტომ მაინტერესებს ესე ძალიან, რომ რაღაც მომენტში ჩემ თავს უკავშირებ ამ ყველაფერს. Radgan 19 წლის ასაკში აღმოჩნდი ძალიან ტოქსიკურ ურთიერთობაში. ჩემი პარტნიორი იყო მანიპულატორი, შეფარვითი აკრძალვებით, მაგრამ ამავდროულად ძალიან რომანტიკული ადამიანი. Და ამ ასაკში ესეთი ურთიერთობა ემსგავსება ხოლმე ემოციურ ატრაქციონს, როგორც არის ამერიკული მთები. Და იმდენად მალე გიწევს იმ წრეში, სადაც ძალიან სუსტდები, საღიაზროვნების უნარი გეკარგება, როგორც ჩემ შემთხვევაში აღმოჩნდა. Რო ვერიაზრებ ამ წრეში შესვლას. ერთი წლის თავზე ამ ურთიერთობიდან, როცა უკვე ჩვეული ემოციური შეტევა მქონდა და სტირილისგან დასებულ თვალებს აბაზანაში ცივი წყლით ვიბანდი, სარკესთან ცოტა დიდი ხანი მომიწია გაჩერება. Და რო ხედავდი ჩემ თავს, ძალიან არ მომწონდა, რასაც ხედავდი. აქამდეც ჩამიხედია სარკეში, ჩამიხედავს. მაგრამ ეხლა უფრო სხვა სურათი დავინახე და მივხვდი, რომ დახმარება მჭირდებოდა. Და იმასაც მივხვდი, რომ მე თვითონ ვერ დავეხმარებოდი ჩემ თავს. საბედნიეროდ გადაწყვიტე, რომ წავსულიყავი ფსიქოლოგთან კონსულტაციაზე. ეს ზუსტად ის პირველი ვიზიტი იყო, რის მერეც მე ფსიქოლოგობა გადავწყვიტე. Და ზუსტად ამ დროს მივიღეს პირველი სწორი სქესობრივი განათლება. ერთი საათის მერე სესიიდან უკვე ვიცოდი, რა იყო მანიპულაცია, სექსუალური შევიწროება, ჯანსაღი ურთიერთობა რას ნიშნავდა ჩემთვის. Და ზუსტად ერთი საათის მერე გააზრებული მქონდა, რომ ძალადობის წრეში ვიყავი და როგორმე უნდა დამიღწია აქედან თავი. Რაც იმაზე მეტად რთული აღმოჩნდა, ვიდრე საერთოდ ამ ერთი წლის განმავლობაში ამ ურთიერთობაში ყოფნა. მაგრამ ნამდვილად ღირდა. სქესობრივმა განათლებამ მაჩვენა, რომ ცხოვრების ყველა ეტაპზე დამჭირდა ის ინფორმაცია, რაც იმ დროს მივიღე. Და ზუსტად ვიცოდი, რომ ყოველთვის მიხსნიდა ეს ინფორმაცია იმ პატარა ტრამვებისგან, რომელებიც მთელი ცხოვრება დამსდევდა. როგორც კი ეს აღმოვაჩინე, რამხელა ძალა აქვს ამ ინფორმაციას, მომენტალურად გამიჩნდა იმისი სურვილი, რომ ყველასთვის გამეზიარებინა ეს ყველაფერი, რადგან ზუსტად ვიცოდი, ერთ ადამიანს მაინც დაეხმარებოდა ეს ინფორმაცია, როგორც მე ერთ დროს დამეხმარა. Და ზუსტად ამიტომ გავხდი ფსიქოლოგი და ზუსტად ამიტომ იყო ჩემი პირველი სამსახური ძალადობის პრევენციის ცენტრი. Მოკლედ, სექსუალური განათლება, სქესობრივი განათლება არნიშნავს ინფორმაციას სექსუალური აქტის შესახებ. Სქესობრივი განათლება მოიცავს საკუთარი სხეულის შეცნობას, ავტონომიის გააზრებას, სექსუალური გზით გადამდები დაავადებების და ასევე ძალადობის პრევენციას. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ემოციური კავშირის და საკუთარი ჯანსაღი ურთიერთობის ხატის ჩამოყალიბებას აკეთებს. ასე რომ, სექსუალური განათლება არის ის ინფორმაცია, რომელიც ყოველთვის საჭიროა და აუცილებელი ჩვენი მენტალური და ფიზიკური ჯანმრთელობისთვის. აბოლოო.